და რა ვითარება ახლა უკრაინაში ზაპოროჟიედან უგზარ მაჭავარიანი შემოგვერცდება ეთერში ბატონო უგზარ მოგესალმებით პირველ რიგში მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი რა მდგომარეობაა ქალაქში სადაც ახლა თქვენ ხართ და პანიკა ხომ არ შეინიშნება ახლა მოსახლეობის მხრიდან მოგესალმებით მივესალმებით თქვენს მაყურებელს ზოგადად რასაკვირველი მძიმე მდგომარეობაა დაძაბულია ძალიან სიტუაცია პანიკა არც ამ უკვე ჩვენახევარია რაც აქ ვარ და მე არც მაშინ შეიმჩნებოდა და არც ახლა შეიმჩნევა. Ну, შედარებით უფრო დაიძაბა სიტუაცია. კონკრეტულად მაჩვენებელი ხომე პანიკის არის, როდესაც საპროდუქტო მაღაზიებში პროდუქტი ქრება, ხო ვასია? ხო და აქ არ არის ესეთი მდგომარეობა, დღეს ცოტა ოდნავ მოიმატა რიგებმა, ოდნავ მოიმატა, ну, თქვა, თუ საერთოდ არ იყო რიგი, ეხლა თქვა 5-6 კაცი დგას რიგში რაღაც. პროდუქტი არის უამრავი, სხვადასხვა სახეობისა, ფასებიც ნორმალურია. ესე იგი, პანიკა არ არის ქალაქში. თვითონ ზაპოროჟიეშსაც ახლა მე ვიმყოფები, ხო? დაბომბვა არ მოხდა რა. ხალხი ემზადება წინააღმდეგობისათვის, თავისი ქალაქის, თავისი სამშობლოს დაცვისათვის არის შექმნილი მოხალისეთა რაზმები, რომლებიც ემზადებიან იარაღის ხარებას სწავლობენ, სხვათაშორის შეძენა დაიწყეს იარაღის მაღაზიებში, პირადი იარაღისა და აი იარაღის დეფიციტი ნამდვილად არის. ხო. Ну, დანარჩენი რა მზადარიან თავდაცვისათვის. ეხლა ზოგი ოჯახებს, შვილს, ну, პატარა ბავშვებს აცილებენ ქალაქში, ვიდრე ქალაქი უფრო სახიფათოა იწყო და ბომბების დროს. და სადღაც ახლომახლო სოფლებში გაყავთ და რამე, ეს მოძრაობა არის, მაგრამ საერთოდ თვითონ ჯარიც რომელიც აი ახლა იმ ადგილებში სადაც აბრძოლები მიდის, სერიოზულ წინააღმდეგობას უწევენ რუს მომხდურებს, ოკუპანტებს და საკმაოდ სერიოზული ზიანიც მიაყენეს. დანარჩენი ახლა რა გითხრა, ესეთ სიტუაციაა, ну, ავია молодинში. და როგორ შეაფასებთ იმ პროცესებს, რაც დღეს უკრაინაში ხდება, უგულისხმობ რუსეთის მხრიდან აგრესიას, მით უმეტეს ჩვენთვის უცხო არ არის, თითქმის ანალოგიური გამოცდილება გვაქვს. ხო, რა შემიძლია რა შეფასება ახლა? ეს არის აი სრულია ჭყვიდან გადასული რაღაც ფსიქოპატის მოქმედება. Ну, ახლა რა გამართლება აქვს, რა აზრი აქვს? ხან ესე იგი მოძმე ხალხს, ერთმორწმუნე ხალხს დაუწყოს როლა მხოლოდ და მხოლოდ იმის გულისათვის, რომ რატო მე არ მემორჩილებიო სხვა მიზეზი არ აღარ და თვითონ უნდა თავისთავად იმპერატორად წარმოაყენოს. აი ესე იგი დღევანდელი ჰიტლერია და მაგას მე დარწმუნებული ვარ რომ მოვადრო რომ თვითონ ხალი გადარჩა. გაასამართლებენ აუცილებლად, საერთაშორისო სამართალი გაასამართლებს. ხლა დანარჩენი რა დიდი სისხლის ზღვა არ სისხლის ზღვა მოსალოდნელია. ხა უკვე იხოცება ბევრი ხალხი ორივე მხრიდან, მაგრამ კიდევ უფრო დიდი სისხლის ზღვა მოსალოდნელი შეიძლება სოფლიომშიც გადაიზარდოს ეს ყველაფერი. ისიც კი არის შესაძლებელი, რომ მაგ ავით დესპოტმა ატომური არაგიც კი გამოიყენოს, არც ეგარე გამორიცხული. აი ესეთი მდგომარეობა. ნახოთ აი კიდევ დამატებით რა სანქციებს შემოიღებენ დასავლეთის ქვეყნები. ჩვენი ქვეყნის შესახებაც დიახ დაასრულეთ და ვკითხოთ. ეკონომიკური სანქციები საკმაოდ მძიმე დააწყდება რუსეთს და საბოლოო ჯამში წააქცევს კიდევაც. ესე იქნება, რა ამას დრო ჭირდება, დრო, ესე უცებ არ მოხდება რა საკვირველია. ხო და აი ნახოთ რა როგორ თვითონ რუსი ხალხი როგორ აიტანს, თუმცა ისინი ხა მონობას არიან მიჩეულები და სწორედ ეს განსხვავება რუსებსა და უკრაინელებს შორის, რომ ესენი თავისუფალი ხალხია, თავისი
სულიერი ბზანსი და ისინი მონები არიან. ეხა იმათ უნდათ რომ თითახა თვითონ მონა, სხვაც მონა გაიხადოს. აი ეს არის მაგათი ფსიქოლოგია და მისრაფება. ხო და საქართველო, რა ვიცი, რა გითხრა, ეხლა ზოგადად ეს არ არის ომი მხოლოდ და მხოლოდ არ შემოიფარგლება უკრაინისა და რუსეთის დაპირისპირებით. ეს არის დაპირისპირება და ომი ცივილიზაციებს შორის, ბნელსა და ნათელს შორის, ავტორიტარიზმსა და თავისუფალ სამყაროს შორის. აი ეს არის და ეხლა ჩვენ საქართველოსაც უნდა აირჩიოს, რომ ხარეს დგება. რა უნდა ჩვენი მომავლისთვის, ჩვენი თაობების, ჩვენი მომავალი თაობებისთვის უნდა თავისუფალი ქვეყნის შენება, ესე იგი თავისუფალი ადამიანები ჭირდება, ორიენტირებული კეთილდღეობაზე, თუ მონები მონობაში ჭირდება, ჭაობში ჭირდება ცხოვრება. აი იქ უნდა არჩევანი მოხდეს და ესე ეხლა ესე ბუჩქებში მიჩქმა არ გამოდის. ეხლა ესე სერიოზული დაპირისპირება არა. როცა ის ბოროტი ძალა წაიქცევა, ჩვენ უნდა გქონდეს უფლება იმისა, რომ ღირსეულად და ამაყად თავაწევულებმა ვიაროთ იმ გამარჯვებულ ერებსა და ქვეყნებს შორის. აი ესე ფიქრობ მე. Ну, სათქმელი უნდა ითქვას, ყველაფერს უნდა დაეთქვას თავის სახელი. ღირსება ეგ არის, სხვა კი არაფერი. А თქვენ ისაუბრეთ ზოგადად იმ მოსალოდნელი საფრთხეების შესახებ, რუსეთში შეიძლება სოფლიო დადგეს, სწორედ უკრაინაში მიმდინარე მოვლენების შედეგად, თუმცა კონკრეტულად ჩვენი ქვეყნის ჭრილში მინდა კითხოთ, აი როგორ ჩანს თქვენი მოლოდინით, თუ უნდა ველოდოთ საქართველოსიც ამსგავს საფრთხეებს, რადგან ხედავთ ჩვენ რომ უკრაინის მოსაზღვრე ქვეყნებმა ლიეტუვამ, ლატვიამ დაიწყეს უკვე საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება. ამ ხრივ თუ შეიძლება რომ ცვლილებას ველოდოთ ჩვენს ქვეყანაშიც? რა საკვირველია, მოსალოდნელია, ეხლა თბილისს რომ სამხრეთ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი რუმელი ცხინვალის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს რომ განცხადება გაუკეთებია, თქვენ იცით ხო რაღაც? დიახ. წინა უდგებით პროვოკაციებს და რაღაც. ეს ეხლა რუსული ტექსტის რო ვიაპარაკოთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მოვაწყობთ პროვოკაციას, ჩვენვე წინააღმდეგო დავაბრალებთ ქართველებსო და მერე დაიწყება სამხედრო მოქმედებები. ეს არის კარნახი კრემლი და რასაკვირველია, ხა ეს ტიბილოს არ მოუვიდა თავში. ხო და ესე იგი რაღაცას აპირებენ ჩვენთანაც. ეგ ერთი. და მეორე, სულაც რომ არაფერი არ დააპირონ, თქვა ღმერთმა არაქნას და უკრაინაში რაც არ ამგონია რომ მოხდეს, მაგრამ მაინც თქვა გაიმარჯვა რუსმა ძალამ. ეს იმას ნიშნავს, რომ დემოკრატია დამარცხდა. რასაკვირველია ჩვენსკენაც შემოტრიალდება რუსეთი, თუმცა ახლა არც მაინდამაინც აქტუალურ პრობლემას მაგისთვის არ წარმოადგენს საქართველო, იმიტომ რომ ისედაც დაჩმორებული ძვისკენ იმაში ხვევართ თავისი გავლენის ქვეშ, როგორც და უკრავენ ისე ცეკვავთ ასე. ისე რომ თუცა ეს მადა ჭამაში მოდის აპეტიტი, დიდი აქვს და შეიძლება კიდევაც შემოგვიტიონ ხელისუფლებას, შეცვალონ კიდევ უფრო უკეთესი, უფრო მორჩილით. რავიც კარტს ვერაფერს ვერ ხედავ ჯერჯერობით. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. მაყურებელს კი მინდა შევახსენო რომ უკრაინიდან ნუგზარ მაჭავარიანი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. გაიხარეთ, მშვიდობა იყოს სოფლიოში, საქართველოსში და უკრაინაშიც.